Upleba damtsveli organizatsiebi eronuli bankis sakmianobit interesdebian advokatebi 90-tian tslebshi ganvitarebul inflatsiur protsesebs da mat gamomtsov mizezebs iqleven da eronuli bankis mier 1992-93 tslebshi yuridiul pirebze gatsemuli sesxebis shesakheb informatsiis gasajaroebas itkhoven. Akhalgazda advokatebis tsevrebi arsebul sakmestan dakavshirebit dges sakhalako sasamartloshi sarcheli shetanas gegmaven. 90-იან წლების პერიოდში ეროვნულმა ბანკმა რა კრედიტი გასცა კერძო კომპანიების მიმართ, იმიტომ რომ იყო ინფლაციური პროცესი, თუ ვინ იყვნენ ეს კერძო კომპანიის მეპატრონეები და რომელი ორგანიზაციები იყვნენ, ქართული კანონმდებლობით არ მიეკუთვნება საჯარო ინფორმაციისთვის მიუღებელ ნორმას. ეროვნული ბანკი კი საჯარო ინფორმაციას დახურული ინფორმაციად აცხადებს, რაც არის კანონგარეშე გადაწყვეტილება და ჩვენ მას თბილისის საქალაქო სასამართლოში გავასაჩივრებთ.